მოგესალმებით. ჩვენ ყველა ვიცით კარგად, რა დღეშია ქვეყანა აწლეულების განმავლობაში, მათ შორის პოლიტიკური მიმართულებით, თუმცა ჩვენ ასევე ვიცით, რა არის გასაკეთებელი, რომ ეს შევცვალოთ. ჩვენი წამოწყებული საქმე დაიწყო ნულიდან, შეგახსენებთ. ეს Facebook გვერდი, რომელზეც ხახართ გაერთიანებული, ეს შექმნილი სპეციალურად ნულიდან, რომ მეკონტროლებინა და გულის ცემაზე ხელი მქონოდა ყოველდღიურად, როგორ მიდის ჩვენი პროგრესი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ყველას მადლობას გიხდით, რომ მენდობით, იმიტომ რომ ნდობა არის ნულზე დღეს პოლიტიკურ სპექტრში. და მე პირდაპირ გეუბნებით, რომ ჩვენ ვქმნით პირველ პრეცედენტს რეალური სუფთა მოძრაობის საქართველოში, რომლის მიზანი არის ხალხის მართლობა ჩვენს ქვეყანაში. შესაბამისად, ეს ნათელი წერტილი, რაც ჩვენ შევქმნით, უნდა ჩავკიდოთ ხელი მაგრად და უნდა ვეცადოთ, რომ სწრაფად მივიყვანოთ და სწრაფად ხორცი შევასხათ ჩვენს გეგმებს. ჩვენ ვიცით, საითკენ მივდივართ. ჩვენ გვაქვს პროგრამა, შეგიძლიათ ყველამ შეამოწმოთ, თუ არ გახსოვთ ჩვენი პროგრამა ვებგვერდზე, სადაც თავმოყრილია მთელი მსოფლიოს გამოცდილება სხვადასხვა მიმართულებებში, აღებულია მათი საუკეთესო მოდელები და მორგებულია საქართველოზე. ეს იქნება განათლება, პენდენციური სამსახური, ჯანდაცვა თუ სხვა, ყველგან აბსოლუტურად. ამან მოგცა ჩვენ ის, რომ საქართველო აღარ დაკარგავს 10 წლეულებს, ან ზოგ შემთხვევაში 100 წლეულებს, იმიტომ რომ ევროპას, მაგათ შვეიცარიას 100 წლეულები დაჭირდა, რომ რეფერენდუმის დღევანდელ მოდელამდე მისულიყო, ხო? ჩვენ ამ 100 წლეულებს არ დავკარგავთ, შევკვეცავთ მათ გამოცდილებას და დაყნობით. ამიტომ ჩვენ ვიცით, რა არის გასაკეთებელი. ჩვენ ვიცით ასევე ის, რომ ჩვენ მივდივართ ევროპისკენ, იმიტომ რომ ჯერთი ხალხს უნდა ეს და მეორე ამაზე უკეთესი მოდელი არ არსებობს დღეს სოფლიოში. ვინ ყავს? ამერიკა, ევროპა, აზია, ავსტრალია, რუსეთი და ასე შემდეგ, ხო? ანუ ყველაზე რეალური, ჰუმანური და ადამიანური გაერთიანება ეს არის ევროკავშირი. და მათგან ძალიან ბევრი რაღაც გვაქვს აღებული, მაგალითად პენტესიური მიმართულებით ნორვეგიული მოდელის და ნაწილობრივ შვედური მოდელის გაერთიანება, სწავლის ნაწილში არის ამერიკული და ევროპული მოდელების გაერთიანება და მორგებული საქართველოზე. შვეიცარიული მოდელი გვაქვს გამოღებული, თქვათ რეფერენდუმის, ოღონ ძალიან ბევრად გაუმჯობესებული, რაც მათ არა აქვთ. ანუ იდეა არის ის, რომ ჩვენ ვაწვევით, მოკლედ ვიცით, საითკენ მივდივართ. თუმცა დღევანდელი რეალობა არის ის, რომ ევროკავშირმა ჩვენ გვითხრა, რომ თუ 12 პუნქტი არ შესრულდება, უბრალოდ თავრობას უთხრა, ჩვენ ევროკავშირში მიღებაზე არც იფიქროთო რა. ამიტომ ჩვენ წლის ბოლომდე გვაქვს, რომ 12 პუნქტი შევასრულოთ, რაც თქვენც იცით, რომ არ არის რეალურია. ან მაგის შესრულება არის წარმოუდგენელი რა. სასამართლო სისტემა რო ვიღაცამ გაწმინდოს შეცვალოს, ეგ ხო ანუ ნონსენსია დღეს, ხო? არც ერთ მთავრობა სააკაშვილს რო ყოფილიყო, ისიც ვერ გაწმინდავდა, ხო? ანუ იმიტომ რომ მაშინ თავისთავად უნდა გაუჩალიჩოს, ხო? ამიტომ მე ვთავაზობ ევროპასაც და ზოგადად ხალხს უფრო უკეთეს გამოსავალს, უფრო რეალურს, ვიდრე ის 12 პუნქტია. ჩვენ ეს 12 პუნქტი უნდა ჩავანაცვლოთ სხვადასხვა 3 პუნქტით, რომელიც გაცილებით რეალურია. მაგალითად, პირველი არის რეფერენდუმების ხელმისაწვდომობა. რა არის ამაში რთული, ხო? ანუ კონსტიტუციაში გვიდებს, რომ რეფერენდუმი ჩატარდეს იმ წესებით, რა წესებით უდებთ, ანუ არაფერი არ შევცვალოთ, 200,000 კაცი ხელმოწერა და ამავდროულად ყველაფერი იყოს. უბრალოდ იყოს ხელმისაწვდომი. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ მაგათი დღეს წერია, რომ 200,000 ხელმოწერა უნდა შეგროვდეს სპეციალურ ბლანკებზე, ამისთვის სამთვეს გაძლევენ, რაც არარეალურია. 200,000 ხელმოწერა, ანუ ძალიან დიდი შრომა უნდა ჩაიდოს, ან ძალიან დიდი ფული უნდა ჩაიდოს, რომ მოესწროს ამ სამთვეში, ხო? მაგათი შვეიცარიაში 50,000 ხელმოწერა საჭირო და 6 თვეს აძლევენ. ხდებით რამ ხელა განსხვავებაა, ხო? ანუ იქ უნდა რომ ხალხს რომ მისცემ ძალაუფლება, აქ არ უნდათ. მაგრამ ჩვენ ამაზე მოუყვებით. თავარი ხელმისაწვდომი იყოს მაგათ ელექტრონულადაც. ანუ ელექტრონულადაც შეიძლებაოდეს ხელმოწერის გაკეთება ამა თუ იმ საკითხზე და რეფერენდუმის გამოცხადება. და ეს იყოს ხელმისაწვდომი და არა რაღაც მაქინაციებით, რომ ადამიანმა ჩაიქნიოს ხელი და დამანებით თქვენ რეფერენდუმი ამიტომ. ანუ პირველი რეფერენდუმები იყოს ხელმისაწვდომი. ეს რას მოგცემს ჩვენ ხალხს? ის თორმეტი პუნქტი ჩვენ არ გვაინტერესებს. ჩვენ რეფერენდუმებით შეგვიძლია ბევრი რაღაც შევცვალოთ ხალხო. იმ თორმეტ პუნქტზე მეტი, ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ. მეორე პუნქტი რითიც უნდა ჩაანაცვლოს ეს 12 პუნქტიანი შეთანხმება,
ეს არის არჩევნები ბლოკჩეინზე. ხო, მე დამავის და მეთქვა რომ რეფერენდუმი იქნება ბლოკჩეინზე, ანუ გაუყალბებელი. არჩევნები უნდა ჩატარდეს დეცენტრალიზებულ ბლოკჩეინზე და არა ისეთზე, როგორსაც დღეს, როგორსაც 2024 წელს აპირებენ, ანუ შიდა სისტემით ცენტრალიზებულ სერვერზე ყოფი პროგრამა, უბრალოდ ბლოკჩეინ პროგრამა ისიც, ეს მაკეტისთვის, ასე ვთქვათ, შეფუთეს რა აი ბლოკჩეინი თანამედროვე ტექნოლოგია და ნახეთ გაუყალბებელი, მაგრამ ერთ კომპიუტერზე როცა დავს არაფერი არ არის გაუყალბებელი, ხო? ჩვენ ვიძახით რომ უნდა ჩატარდეს დეცენტრალიზებული ბლოკჩეინით, რომელიც ვთქვათ, თქვენ რო ხმას მისცემთ, ჯერ ერთი ამას ვერავინ ვერ ნახავს აბსოლუტურად და თქვენ ხმას ვის მიეცით, ანუ იმას ვერავინ ვერ გააყალბებს, იმიტომ რომ ის ხმის მიცემა დაფიქსირდება ასობით მილიონ კომპიუტერზე ერთდროულად. ანუ ერთი კომპიუტერი ვიღაცამ რო გატეხოს 99,900 ვერავინ ვერ გატეხავს მოკლედ, ხო? ამიტომ მეორე საკითხიც უნდა გაკეთდეს, ხო? თუ პატიოსნება უნდა, თუ ხალხის დობა უნდა მოიპოვონ, ეს არის არჩევნები დეცენტრალიზებულ ბლოკჩეინზე. ეს მოგცემს საშუალებას ჩვენ არამხოლოდ ის რომ არჩევნების გაყალბება დავასრულოთ, არამედ ის რომ 2 მილიონამდე ჩვენი ემიგრანტი, რომელიც იმყოფება უცხოეთში და ფიზიკურად ვერ ახერხებენ, ხო, ის იმაში ჩასვლა, ზოგი იტალიაში, მაგრამ ზოგი ბარში ცხოვრობს, ან ზოგი სხვა ქალაქში, სადაც ვერ ჩადიან იქ რომში და მილანში, ხო? რომ ხმა მისცენ. ყველა მუშაობს. სპეციალურ ისეთ დღეებში, ახლა 4 შაბათს იყო წინა არჩევნებს, ხო? ემიგრანტების თუცა შაბათი კვირა უნდა შეესთავაზო. ამიტომ ელექტრონული უნდა იყოს გაუყალბებელ სისტემაზე, რომ იმ 2 მილიონმა ადამიანს თავისი გულის ტკივილი, თავისი აზრი დააფიქსიროს იმ კონკრეტულ შემთხვევაში. და მესამე რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის ჩვენი პროექტი, რაც შევიტანეთ ასევე პარლამენტში, ეს არის დავალდებულება ყველა პოლიტიკური პარტიის შეასრულონ თავისი დაპირებები. ამ ძალიან მარტივია, ხო? არარეალური არ არის ამაში, ხო? ანუ თუ თქვათ კალაძე იტყვის ან ბიძინა იტყვის, რომ მე შემდეგ არჩევნებზე ამას გაიკეთებ, ამას გაიკეთებ, ამას გაიკეთებ, ჩვენ რას ვეუბნებით, რომ უბრალოდ ეს დაიწეროს ყოველწლიურ, ასე ვთქვათ, ფურცელზე, ანუ სპეციალური ცესკოს სპეციალური ფურცელი შეიქმნება, სადაც წლების მიხედვით გაწერენ ყველა იმ დაპირებას, რის გაკეთებას პირდებიან ხალხს და რის გამოც ჩვენ ვაძლევთ მათ ხმას, ხო? და თუ ისინი პირველი წლის ბოლოს, იმ პირველი წლის გეგმას მინიმუმ 70%-ს არ შეასრულებენ, ავტომატურად მიდიან სახში, ინიშნება ახალი არჩევნები, მოდის ახალი გუნდი, იქამდე სანამ არ დასრულდება მატყურების და გადამგდებების, ხალხის გადამგდებების მოსვლა პოლიტიკაში, ხო? მოგეთ, აი სამი პუნქტია უფრო რეალურია დამიჯერეთ, ვიდრე ის 12 პუნქტი, რომელიც ნუ აი რა ვიცი, რაღაც ზებუნებრივმა ძალებმა, ანუ უცხო პლანეტებმა ჩამოვიდნენ, რაღაც ეს წლის ბოლომდე მოხერხდეს, ხო? ამიტომ მე ვიცი რომ არც ეს შესრულდება და არც ეს შესრულდება, უბრალოდ ამას თქვენთვის ვიძახის, რომ ერთმანეთს გავახსენოთ, რამხელა საქმეს ვაკეთებთ. ერთმანეთს გავახსენოთ ის, რომ რაღაც Facebook-ზე რაღაც ორი კვირის განმავლობაში 20 თუ 30 ადამიანს ლივს ყავდა ჩვენ და ახლა უკვე 53000-ნი ვართ, ხო? ჩვენ თავს გავახსენოთ, რამხელა რაღაცას მივაღწევთ, როდესაც ბოლომდე მივიყვანთ ჩვენს მიზანს. ხალხის ძალაუფლება, ეს არის სოფლიოს რევოლუციური მიღწევა, იმიტომ რომ დღეს არ მათ შორის შვეიცარიაც არ არის ის დონე, რა დონესაც მე ვსაუბრობ დღეს, ხო? და ახალი ერა დადგება სოფლიოსთვის, ახალი მაგალითი იქნება სოფლიოსთვის, როგორ უნდა განვითარდეს სოფლიო ხვალდაზეკ. ამიტომ ჩვენ დავიჯეროთ, რომ ქართველებოთ ერთ-ერთი საუკეთესო ერი, საუკეთესო ინტელექტის ხოლმე ხალხი, ჩვენ დავიჯეროთ თუნდა ჩვენი ისტორიიდან გამომდინარე, რამხელა ბუმბერაზე ადამიანი ყავდა ისტორიულად, ხო? ჩვენ თავს უნდა დავიჯეროთ, რომ ჩვენ შეგვიძლია ამ ხელა ცვლილებები არამხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, არამედ ეს მუხტი გადავცეთ სხვას გეომეტრიული პროგრესიით, სხვა ხალხებს და დავეხმაროთ ამ ხალხებსაც, რომ გამოვიდნენ ამ სიტუაციიდან. იმიტომ რომ მე ვხედავ 100%-ით, რომ ეს არის შემდეგი ეტაპი ცივილიზაციის. ანუ ომები უკვე ძალიან მოძველებულია, ეს არის სრული ნონსენსი და შოკი, რომ დღეს ომი ხდება და ამ ომს ისევ ეს პოლიტიკოსები ქმნიან და არა ხალხი, და ბევრი ესეთი ანომალიები და კიბოები უნდა დასრულდეს,
ხალხს უნდა მშვიდობა, ხალხს უნდა განვითარება, ხალხს უნდა დღეგრძელობა, ხალხს უნდა კონდეს იმის საშუალება, რომ იცხოვროს ამ ერთ ცხოვრებაში, იცხოვროს და შეიგზნოს ამ ბუნების, ამ დედამიწის თავისი ქვეყნის ყველაზე საუკეთესო მომენტები, რომ ჩვენ ცხოვრების ბოლოს უკვე რომ მივალთ, ვიყოთ მშვიდად და მშვიდად დამშვიდობოთ ამ ქვეყნიერებას, ხო? მაგრამ დღეს ეს ვერ ხერხდება, არამატო ჩვენ, თანამედროვე თევსოფლიოში ესეთი სიტუაცია არის, ანუ თანამედროვე მონობაში ვართ. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი ჩვენი არის ის, რომ ხალხი უნდა დადგეს ერთად, მოაწყოს აი ეს ცვლილებების ფერვერკი და გადავცეთ ერთმანეთს და უკვე შემოვიერთოთ მთელი მსოფლიო და მოკლედ მე ძალიან მინდა, რომ საქართველო იყოს ამ დიდი მუხტის გადამცემი. ამიტომ პირველში ჩვენ ქვეყანაში უნდა მივახციოთ ამას და მე ეს ავტომატურად გამოიწვევს ამ ცუნამის.